საყურადღებო პრობლემების წინაშე ვდგამთ ჩემი ქვეყანა თუ შემოდის უფრო და იღებიან არ იძლევიან ისეთ თავშეგებებებს ერთად იმისა, რომ გამოცდის პროცესად სასამართლოს აწყობენ, თორემ ეს ბატონო რომელსაც დიდი ბრძოლა აქვს გამოვლილი ამ სფეროში, მოგვახსენოს. მოგესალმებით. მე ვეცადე, რომ იმ ვრცელი მასალიდან კვლევისა და რეალური ბრძოლისა, რომელსაც ჩვენ 2020 წლიდან ჩემ მეგობრებთან და თანამწვრთნელებთან ერთად ვერძევით, ძალიან მცირე მასალა წამოვიღე. ძირითადად მე მინდა გაგაცნოთ ის რეალობა, რომელიც საქართველოში ტრიალებს. ჩვენ თვალწინ, ყველას თვალწინ თბილისში აღიმართა კორპუსები და ერთ დღესაც გავდით და აღმოჩნდა, რომ ქუჩები სავსეა უცხო ტომის, მე ეროვნებას აღარ გამოვყო, უცხო ტომის მოქალაქეები, რომლებიც სწორედ ამ კორპუსებში ცხოვრობენ. უფრო სამწუხარო რეალობაა საქართველოში, რომ დღეს ქართული მიწების კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 70% არის გაყიდული უცხოელებზე, და პერიფერიებში, იმ პერიფერიებში, სადაც არ მიდის ჯერჯერობით წინააღმდეგობა ადგილობრივ მოსახლეობასა და შემოსულ უცხოელებს შორის, შენდება უცხოური სოფლები, ეს იქნება არაბული, ეს იქნება ირანული და ასე შემდეგ, პაკისტანული და ასე შემდეგ. მე მოკლედ გაგაცნობ სქემას, თუ როგორ ხდება საქართველოში მიწის გასქისება უცხოელზე. ანუ მიწის გაყიდვის პროცესი საქართველოში. ყველას გვახსოვს ერიას პოსტულატი, მაღული ენა სარწმუნოება და ეს გენიალური პოსტულატი სწორედ მამულით იმიტომ იწყება, რომ დღეს საქართველოში სწორედ მამულს გვაცნია ქელიდან. ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე ბრძანებს, დაიცავი შენი წირი საქართველო. და მე ვფიქრობ, ეს მოწოდება ყველა ქართველისთვის უნდა იყოს, რომ ჩვენი წირი საქართველო დავიცვათ. ჩვენ კასპის რაიონის სოფელ ქვემო ჭალეთის მცხოვრებლებმა და საერთოდ კასპის რაიონის მცხოვრებლებმა დავიცავით ჯერჯერობით ორი სოფელი, ეს არის ქვემო ჭალა სამთავისი და ასევე წინარები, თუმცა ეხლა კიდე აღმოჩნდა, რომ ეკონომიკის სამინისტრომ გააკეთა კიდე ცუდი სვლა. ეხლა კითხვა, ანუ პრობლემის დასმა, ქართული მიწა-წყლის გაყიდვა. ვინ ყიდის და როგორ ყიდის, ხო? საინტერესოა, ანუ მთელი საქართველოს მასშტაბით მე ჩამოვყვი რაიონებს, ფაქტიურად საქართველოს ყველა რაიონი, ეს იქნება ქართული რაიონი თავისი ეთნოშემადგენლობით, თუ არაქართული რაიონი, ვთქვათ, ახალქალაქი იქნება ცალკე თუ სხვა, ყველგან ერთი და იგივე სქემით მიდის მიწების გასქისება. აი ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება. ვინ ყიდის? ანუ ვინ არის მთავარი დამნაშავე? ეს არის სახელმწიფო უცხოელები ჩვენ და სამწუხაროდ. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრო და სსპ სახელმწიფო ყროლების ეროვნული საგები. აი ეს არის ის მთავარი ყაჩაღთა ბანდა, რო იწოდეს საქართველოს მოსახლეობამ, რომელიც ქართულ მიწა-წყალს მიყიდის. ამ პროცესში არაპირდაპირად ჩართულია სოფლის მეურნეობის და ბუნებრივი რესურსების სამინისტრო. ასევე კავშირშია კიდე სხვა სამინისტროები, ეს იქნება კულტურის სამინისტრო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომლებიც ხელს უწყობენ ამ პროცესს, მაგრამ უშუალოდ ქართული მიწა-წყლის გამყიდველი. ეს არის ეკონომიკის სამინისტრო და მასთან არსებული ეროვნული ქონების სახელმწიფო ქონების ეროვნული საგები. ეხლა ვინ არიან აქ, როდის დაიწყო ეს პროცესი აქტიურად? შევარდნაძის ეპოქაში ეს პროცესი ძალიან დაბალი ტემპით მიდიოდა. სააკაშვილის დროს, მოგეხსენებათ, ფედუქიძის მოსვლით დაიწყო ამ პროცესის აღორძინება, მაგრამ ის კადრები, მე მინდა. სქემა აი ყველაზე საინტერესო მომენტი, რომელიც ყველა რაიონისთვის, ეს იქნება კასპი, მცხეთა, ხაშური, ბერჯოღა, ყარაგაული, ოზურგეთი, წალენჯიხა თუ ასე პოტი თუ ასე შემდეგ, ყველასთვის არის ერთნაირი, აი ვესწრები ამ ადამიანები, რომლებმაც თავის თავზე გამოვსათ ეს სიტუაცია და მინდა იცოდეს მთელმა საქართველომ ეს. ნახეთ როგორ ხდება ქართული მიწა-წყლის გაკეთება. საქართველოს კონსტიტუციის მე-19 მუხლის თანახმად სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის გაყიდვა არ შეიძლება. აკრძალულია. ხოლო არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის გაყიდვა შეიძლება. ანუ ხელისუფლებამ დღემდე არ მიიღო შესწორვა ამასთან დაკავშირებით. არ მიიღო, შეგნებულად არ მიიღო და ხდება მიწის კატეგორიის შეცვლა. ეკონომიკის და როგორ ხდება ეხლა რა სქემაა? ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს თანხმობით ვითომ პროექტით მაგალითად კონკრეტულზე ვიტანი, ვთქვათ 100 ხელშეწყობა ბიზნესს, რომ მოვიზიდოთ ინვესტიციები სახელმწიფო ფონდების ეროვნული სააგენტო, რომელსაც აქვს საქართველოს მიწების მთელი რუკა, სად მდღეა, სად მდინარეა, სად ტბაა, სად ვერ მინდორია, სად სახნავია, სად სათესია. რომლებიც სახელმწიფო რწმუნებულს წერენ წერილს, რომ ადგილობრივ მმართველობას, გამგეობებს, მერიებს დაავალავს, რომ ბიზნესის ხელშეწყობისათვის მონაღვე ნაკვეთები გასაყიდად. და მერე ნახეთ, უკვე კონკრეტულ ნაკვეთს უთითებენ. მე სიას წარმოგიდგენთ ელექტრონული აუქციონის, ერთ ელექტრონულ აუქციონზე დაახლოებით 20-30 რაიონის მიწები იყიდება. უცხო ენებზე. ყოველ ელექტრონულ აუქციონზე თქვენ არ გეგონოთ, რომ ეს რაღაცა ის არის 200 ცენტრი ან 2 ჰექტარზე. აქ არის ასეულ ჰექტრობით ლაპარაკი. აი ეგ არის სამუდამო. ყველა საბუთი აქ არის. რაიონის გამგეობებს წერენ წერილს, იგივე მერიებს, რომ აი ამ კონკრეტულ ლოკაციაზე ვთქვათ, კასპის რაიონის სოფელი ქვემო ჭანყა, კასპის რაიონის სოფელი ზემო ღადაკი. აი ამ მიწის ნაკვეთზე ხო არ მიმდინარეობს რაიმე ინფრასტრუქტურული მშენებლობა. დღეს მოგეხსენება საქართველოში რაც ქალაქი შენდება, ფაბრიკა რო შენდება, რესტორანი, ბენზინგასაბართი სადგური ან კიდე რაღაცა კერძო ისა სავაჭრო ქსელი. სხვა არაფერი ეხლა სადღაც სანახიოზე, საძოვარზე რა უნდა აშენდეს, ხო ყველა ვიცით რომ არაფერი არ აშენდება. ძირითადად ეს არის სოფლის გარშემო არსებული საძოვრები. ვენინგრები, ბუჩქნარი, მდინარის პირები, კარგი ადგილები ერთი სიტყვით, ისე კი არა, სადღაც მიყურებული და არა, აქ უკვე მიყენილია კომუნიკაციები. ეს იქნება გაზი, ეს იქნება წყალი თუ ასე შემდეგ, ელექტროენერგია. და ეკითხებიან ამ მერიებს. მერიებიდან მიდის პასუხი, აქ არ ყველა საბუთი, ვისაც დაგაინტერესებთ, აი სქემა ზუსტად დალაგებული მაქვს და წაგიკითხოთ ამასაც. მიდის პასუხი, ინფრასტრუქტურული მშენებლობები ამ ტერიტორიაზე დასაშვები არ არის. არ მიმდინარეობს. არ მიმდინარეობს. ამ პასუხის თანავე სამ მაქსიმუმ ოთხ დღეში მიწას ეცვლება კატეგორია, გადადის არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების კატეგორიაში. ისე რომ კანონს არ წონს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრო და ქონების მართვის ეროვნული სააგენტო, იმიტომ რომ მე რო კატეგორიას უცვლი მიწას და შენ ამას ზოგადად დააქმნე ბიზნესის ხელშეწყობას, ინვესტიციების მობზადას, მოზიდვას. ეს არის სიაფანე. ეს არავითარი ინვესტიცია არ არის. მე გაჩვენებთ ეხლა სურათებს. და იცვლება კატეგორია და მაქსიმუმ 3-4 დღეში გადის ელექტრონულ აუქციონზე. ეხლა რომელიღაც სოფლის, იქ სოფლის, რომელიღაც მენახირე თუ გლეხმა, საიდან იცის ელექტრონულ აუქციონზე მისი სანახირო, მისი საწვავი გავიდა თუ არ გავიდა. და ელექტრონულ აუქციონზე გადის როგორ? უკვე წინდაწინ არიან მობილიზებული ის უცხოური ჯგუფები და ფირმები, რომლებმაც უნდა შეიძინონ აღნიშნული ქართული მიწა-წყალი შავის ფასად, ჯერ როგორ ვთქვათ, სოფელ ქვემო ჭალაში, სადღაც 11 ჰექტარზე მეტი დოლარებში რო ვთქვათ, სადღაც 70-80 დოლარი, ხო, წარგვეკიდეთ. ამის შემდეგ უკვე ელექტრონული აუქციონის არეალი, გეოგრაფია, ასევე შევისწავლეთ, არის როგორც დედაქალაქი თბილისი,. ასევე ყველა დიდი ქალაქი, ეს იქნება პოტი, ბათუმი, ზუგდიდი და ასე შემდეგ, თელავი და ასე შემდეგ და ყველა რაიონი თავისი სოფლებით, ყველა აბსოლუტურად ყველა რაიონი არ არის რომელიმე, რომ იცით ამ თუნდაც ეს ის არის, რა ქვია, სვანეთი და ან ხევსურეთი ან თიანეთი და არა, ყველა რაიონში ხდება ეს ამბავი. ეხლა აუქციონის მონაწილეები ვინ არიან? აუქციონის მონაწილეები არიან. ორი სქემა აქვს ამ ხალხაბადობის, უფრო სწორად კრიმინალური. არის საქართველოს მოქალაქე, რომელიც დაკავშირებულია უცხოელებთან, უცხოელ კომპანიებთან, სხვადასხვა სახით, ან ფიქტიური ხელმოწერა, ან რაღაცა წინისმფლობელია უცხოურ კომპანიაში და არის ასევე უცხოელი, რომელსაც აქვს საქართველოს მოქალაქეობა უკვე მიწებული. აი პრაქტიკული ეხლა მოგეხსენებათ, რომ აჭარაში ერთ თვეში დაკარგმა 28 ფუნტის რა მოქალაქეობა. ამის გარდა იმის მერე ძალიან ბევრი უცხოელიც არის. ჩვენ ეხლა მარტო საქართველოზე მუშაობ თუ ყურადღებას. ძალიან ბევრი უცხოელს აქვს უკვე საქართველოს მოქალაქეობა მიცემული. შემდეგ რა ხდება? მიწის ყიდვის შერგული პროცესი, აი მე სქემას გეუბნები. გაიყიდა მიწა, ხდება გადაფორმება მთელი მიწის ნაკვეთისა. ჯერ ან ქართველ მყიდველზე, ან თუ უცხოელი საქართველოს მოქალაქეა მასზე, აი ან მათ ფირმებზე. აი ახლა მე კონკრეტულ ფირმებს წაგიკითხავ, თქვა ფირმა ალ-რუჯი, არაბული ფირმა, ან ასევე არაბული ფირმა საუბარს ოქროს არწივი, ან ლურჯი ტბა და ასე შემდეგ. ეს სიტყვით ფირმების სახელწოდება. ეხლა ყველაზე მთავარი მომენტი რა არის? ყველა რაიონში არის ეს სქემა ერთი და იგივე. ეს იქნება საგარეჯო, ეხლა აი თოვლი აუთანხმება. ზუსტად აი ეს რო ვარ. თოვლი აუთანხმდება ამ მიწების დაკოპა. იქაც არაბული სოფელი შენდება. აი ამ მომენტში ეხლა სადაც აი ამ დღეს ზუსტად. ხდება მაკეტი ქართული მიწის დაყოფა პატარ-პატარა ნაკვეთებად. 6-8 მეასეული. ნუ პლუს მინუს შეიძლება იყოს 3 მეათეული ან 4 მეათეული. დაყოფა ხდება პატარ-პატარა ნაკვეთებად. აი სქემებსაც გაჩვენებ, წაგიკითხავთ. ცალ-ცალკე ხდება იმის ასეთი კაცი კოდების მინიჭება, რომლის მფლობელები უკვე არიან უცხოელები. აი აქ რომ აქ ეხლა ალ-თოვერკი, ალ-ბაღდადი, ალ-ჰუსეინი და ესენი და ყველა ხო? სულ საკითხავად არის. აი ვთქვათ, კრუმ-ჭალაში 10 95 არაბი იყო, ხო? ჩვენ რო შევისწავლეთ, თითოეული ოჯახი მინიმუმ 8 წევრისაგან შედგებოდა. ქვემო ჭალა რომელიც არის 1200 კობილიანი, სამ წელიწადში გადაუვლია სოფელი. ესე იგი სამთაროსაც და ქვემო ჭალასაც. ხდება დაყოფა პატარ-პატარა ნაკვეთებად და ეხლა რატო ხდება ეს? ესე იგი ხო ამბობენ, რომ ეს რომ შევეკითხეთ ეხლა ამ ქალბატონ მიხეილ, რომელიც ასევე სააკაშვილის ეპოქიდან მოდის. ინვესტიციები შენობის სახელმწიფო სჭირდება. ეხლა რა ინვესტიციები შეიძლება? სჭირდება თურმე აქ შენდება ფერმები და რიგი საწარმოები. აი სურათი არაბული სოფლისა, რომელიც უნდა აეშენებინა. სამთავისის დაბლობ კილომეტრ ნახევარში, ქვემო ჭალის განაპირას, ბოლო სოფლის მოსახლისგან 5 მეტრში. და ეს სახლები თქვენ არ გეგონოთ, რომ ის არის რაღაცა ხუხუმებია. ეს ბანერებზეა დაკრული. ბანერებზეა დაკრული ფეშენებლური სახლები. აი ნახეთ თავისი სამსართულიანი მანსარდებით, დაბლა სარდაფში გარაჟებით და იმით. აი სულ ასეთი პროექტებია ერთმანეთზე მეტ ეს სასახლეები. ამ პატარა მიწის ნაკვეთებად დაყოფა რატო ხდება? განმგეობებში, იგივე მერიებში, მიდიან შემდგომ ეს უცხოელები და პოვრობენ ინდივიდუალურ ჩემია ეს ნაკვეთი, წარადგენენ რეესტრის ამ მონაწილს, ჩემი საკუთრებაა და ინდივიდუალური ბინადმშენებლობის უფლება მომეცი. მისმით? უკვე გამგეობა არის ჭიხში. კაცი აჩვენებს, რომ ჩემი ნაკვეთია ვთქვათ 7 მეასეული და მინდა დავაშენო სახლი ვთქვათ 10 7-ზე თუ 10 10-ზე. 7 მეასეული. ანუ იძულებული ხდება რა ფენაა 7 მეასეული? 700 კვადრატი. ამას ამბობ? დიახ. ხდება ამ ინდივიდუალური ბინადმშენებლობის. გაცემა უკვე ამ უცხოელებზე და იწყება შეკეთების პროცესი. ეხლა რა ხდება? ბინების სამშენებლო პოლიგონზე და ალპური სოფლის მშენებლობის დაწყება. ესე შევისწავლეთ. ადგილობრივი თვითმმართველობის და სამართალდამცავების ფონზე იწყება ეს ინდივიდუალური მშენებლობები. ეს უცხოელები მიმართავენ ასევე დაცვის პოლიციას. აი როგორც ვთქვათ ბაზალეთზე, ეხლა ფოთის სოფელი ხო ვერ შეყვა. სანამ მშენებლობა დაიწყება, დაცვის პოლიცია იცავს ამ ობიექტს. რომ იქ ვთქვათ, მარტო მასალების მოპარვა დატაცებაზე არ არის, რომ ადგილობრივმა მოსახლეობამ ხელი არ შეუშალოს ამ მშენებლობის პროცესს. იურიდიული ნორმა გამიწის დამტკიცებას. რის მიხედვით უმტკიცებენ რეესტრი, რის მიხედვით ატარებს ამ 7 ასეც. რა დოკუმენტის მიხედვით? მე გამივართ, ეს მნიშვნელოვანია. კატეგორია არის შეცვლილი მიწაზე. ამ 11 ჰექტარზე არის შეცვლილი კატეგორია. და არასაზღვრო სამეურნეო დანიშნულების მიწა დაყოფილია 7-7 თუ 6-6 მიაზრებაში. რა პრობლემაა? გაყიდა ყიდველმა თუ როგორ გაყიდა? გაყიდა სახელმწიფო ელექტრონულ აუქციონზე ერთიანად გაყიდა, იყიდა ვიღაცამ ერთმა. ეს ერთი აძლევს კიდე დანარჩენს ამ ყველა მიწის ნაწილს. რა თქმა უნდა. აი მე ვიყიდი 10 ჰექტარი და ამ 10 ჰექტარის გაყიდვას ვიწყებ ვთქვათ 20 კაცზე. რა პრობლემაა? ვიყიდე 10 ჰექტარი და ამ 10 ჰექტარს ვყიდი ჩემ საკუთარს. 7-7 მიაზრებას დაყოფებს ვიღაცას. აქვე ვეყი ბარბატაძე ან მალე მუჰამედ ვიღაცაზე და ესე შემიძლია რა პრობლემაა? რომ მიყავს რეესტრში უწერი ეს ის მაძლევს პულს. შემდეგ ეს მშენებლობები მიმდინარეობს სწრაფი ტემპით. და ჩვენ უკვე რამდენიმე სუფთის მონწირეები ვართ ამ კუთხის. ეხლა რა არის? უარყოფითი შედეგები. პირველი დემოგრაფიული, მეორე ეთნორელიგიური, მესამე სოციალური, მეოთხე ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოების პრობლემა, მეხუთე შიდა კონფლიქტები ქართულ მოსახლეობასთან, მეექვსე ეროვნული სოფლის მეურნეობის განადგურება და მეშვიდე ეროვნულ სახელმწიფოებრივ და პოლიტიკური საკითხები, რაც იმას ნიშნავს, რომ კომპაქტურად დასახლებულმა უცხოელებმა, რომლებსაც უკვე ბინადრობის და მოქალაქეობის უფლებას იღებენ, შეიძლება შექმნათ პოლიტიკური ძალა და მერე სახელმწიფო არჩევნებში მონაწილეობენ და დაამყარონ საერთოდ ის ხელისუფლება. აი ეს ძალიან მოკლედ წარმოგიდგინეთ ეხლა მე ის სქემა, რა სქემითაც ხდება საქართველოში მიწების გასვლის. ეხლა კონკრეტულად მე გეტყვით, თუ როგორ ხდება ეს ყველაფერი. ჩვენ ამის თაობაზე მივმართეთ, აი მაგალითად წერილი 25 აგვისტოს თარიღდება 2022 წლით. მივმართეთ როგორც საქართველოს პარლამენტს, ისე პრემიერ-მინისტრს, ისე პარლამენტის თავმჯდომარეს, პრეზიდენტს, საქართველოს პატრიარქს, რა ვიცი ყველას, შინაგან საქმეთა მინისტრს, სოფლის მოსახლეობას. და პასუხს წერს დღევანდელი უკვე ეს მგონი მინისტრის პირველი მოადგილე მაშინ მოადგილე იყო ნინო ენგურიძეს ეს ნაცემთან გადმოყოლილი კადრია. ხო, რომ თქვენი წერილით პასუხად გაცნობ სქემასო, აი სქემას, რომელსაც აწერს ვინ არის? შიდა ქართლის და მცხეთა-თიანეთის მომსახურების ხელისუფლების უფროსი მამუკა ჩაჩაიძე. ნახეთ, როგორც თქვენთვის ცნობილია, სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტო წარმოადგენს სახელმწიფოს საკუთრებაში არსებული ქონების მსხვერპლ მარტევს. შესაბამისად, მის ერთ-ერთ ამოცანას წარმოადგენს ქვეყნის მასშტაბით საინვესტიციო გარემოს ხელშეწყობა. სახელმწიფო აქტივების პრივატიზების საფუძველზე საკუთრების უფლების კერძო სექტორში გადატანა და მათი ეკონომიკურ ბრუნვაში აქტიური ჩარევა. ესე იგი, უცხოური მამულის შემოსვლა ჯიბეში ნიშნავს, რომ დიდი ინვესტიცია შემოდის და ფორმაშია. ამდენად, სახელმწიფოს საკუთრებაში არსებული ქონების პროაქტიული გაყიდვების და ეკონომიკურ ბრუნვაში ეფექტურად მართვის მიზნით საქართველოს ეკონომიკისა და გაზი განვითარების სამინისტროს ინიციატივით სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს მიერ უახლოეს პერიოდში იგეგმება პროექტის „ასი ქონება ბიზნესს" ინიცირება. გამოდიან ტელევიზორში ამბობენ. იცით, ინვესტიცია შეპოვე და რაღაცა ვთქვათ 1 მილიარდი. 1 მილიარდი განაევლებია შეპოვდა ამ ფაბრიკა შენდება, ამ ქარხანა შენდება, რამე კულტურული დაწესებულება. აი ესენი შენდება ხალხო. აი ეს არაბული სოფლები შენდება, ან ირანული სოფლები შენდება. ეს ეფექტურად არ არის, არ შეგვიძლია წარმოგიდგინოთ ეს ჩვეულებრივად გაკრულია ბანერები, აი ბანერები შემკვეთი, რამდენ სახლზე შენდება, როგორ შენდება, ეხლა მაგალითად მე რომ ვახსენე სოფელი წინარეთი, რომელიც ქვატახევის მონასტრიდან 1 კილომეტრში მდებარეობს, არა? ის ტერიტორია მაღალ კოშკებთან, რომლიდანაც გავყარეთ არაბები 2 წლის წინ, ეხლა აღმოჩნდა, რომ ფაქტობრივად ისევ ეკონომიკის სამწუხაროდ 100%-იანი წინისპირობებით, ვინც იყო ის მოაშორა ვითომ, ესე იგი ჩვენი ზეტონის შედეგად ეს იყო მაჰმუდ სამი გოდავი მოჰამედი და ეხლა არის მოჰამედ ალ-საჰაკი 100%-იანი წინისპირობით. აი 14 ჰექტარ ნახევარია სოფელი წინარეთიდან დაახლოებით 200 მეტრში. მაღალ კოშკები, იცით, წინ ქვატახევში რომ მივდივართ, მარცხენა მხარე წმინდა გიორგის ეკლესია, მაღალიანი კოშკები, ქვატახევის მაღალ მონასტრიდან 1 კილომეტრში. 14 ჰექტარ ნახევარზე არაბული სოფლის შენება, აი 100%-იანი წინის პრობლემია. ეხლა ნახეთ რომ გეკითხებით, 100%-იანი წინის პრობლემია ეს მოჰამედ ალ-საჰაკი. განსაკუთრება. ეხლა ეს ამ 14 ჰექტარს ყოფს პატარ-პატარა ნაკვეთებად. და მოყავთ ამეთი თანამოწმეები. ვიღაც ალბანისა და ესა და ეს. და 7-7-8-8 8-ში ხდება ინდივიდუალური ბინადრ-შენადრობის დაწყება. აი ეს არის რეალობა. და ჩვენ რა ეხება ეხლა და ისე როგორც გავიხედეთ ეხლა და დღეს აღმოჩნდა რომ თბილისის ქუჩებში ხო არ ველოდებოდით 3 წლის წინ ვამდენი უცხოები დავეჯახეთ. აღმოჩნდება რომ პერიფერიებშიც უკვე იქნება ეს სიტუაციები. მე როდესაც ტელევიზიით გამოვედი, ძალიან ბევრი ადამიანი დამიკავშირდა. ეხლა სულ ახლა კიდე ახალ ინფორმაციას გეტყვით, თუმცა ეს დაჭერებული მქონდა. იუნკერების მეგური არის ქოჩოთა ყაყმელასთან. იქიდან სადღაც 150 მეტრში არის არაბული სოფლები. და ტაბახმელის მკვიდრი დამიკავშირდნენ, რომ ყველა კარგი მიწა, რაც კი სოფელ ტაბახმელეთში რომ ეხლა ეს იცით როგორ მიწებია, მთლიანად უცხოელებს აქვთ დატოვებული. დიახ, ტყის მასივები და ეს ყველაფერი და ძალიან ბევრი ხალხი მელაპარაკა იქ რაღაცა გასვენებელი თუ რაღაცა რო გაიგეს იქიდან დაბრუნდნენ დამირეკეს და მაჩოქეს ტერიტორია იმითი. გადავერით და სხვა აღარ არის თბილისთან იმ იუნკერების მემორიალთან და ხო ყველა აი ეს სიტუაცია თბილისის გარშემო. კიდე ერთხელ მინდა გავაშექო რომ ქართლის დედის ძეგლამდე ფაქტიურად მთელი ტერიტორია გუბერნიის თითიდან დაწყებული დაყრდნობილია. თუ არ გჯერა მისაღებია რაღაცა, აი ესეთი საიტი ნამ.gov.ge შეგიძლიათ შეხვიდეთ და ნახოთ. მიწის ნაკვეთები კი ვთქვათ, ლამისწყალის თავზე ზედაველები ვისია. წყობის მთა ცნობილი ისტორიული ადგილი ვისია. 51 ჰექტარი. ახაიანი მუხრანის ველი ვისია. რომ მოვდივართ იქიდან სარგესის მხრიდან სოფელ ნურიუს გადასახვევიდან, აი მარტყოფის ველი რო იწყება ოლევარას ველი. მარცხენა მხარეს თურქები და ირანელები. მთლიანად აი ეს დიდი ტერიტორიაზეა ლაპარაკი არ არის რაღაცა ორ ჰექტარზე. აქ არის ათეულობით და ასეულ ჰექტარზე და ათასეულ ჰექტარზე ლაპარაკი. როდესაც ეს სასამართლო გვქონდა აქ ჩვენ სასამართლო ჩავატარეთ აქ ჩემი თანამემამულე თინა გახელაძე ჩემი სოფლელები არიან. პირველი რაც შევეცდებით ის იყო რომ სასწრაფოდ ხდებოდა ამ არაბული სოფლის მშენებლობა. აი სასწრაფოდ როგორ იცით 800 მეტრზე რო უცბად თვითონ ის გაუყვანეს. ანუ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი, ეს მინდა გითხრათ ჩემო ქართველებო. ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. ეს ბრძოლა არის სამშობლოსათვის და არა ჩემი ბაღჩა ვენათისთვის. ან ჩემი არაფერი არ მიჭირდება მე არ თანამდებობა, არა პარლამენტარი და არაფერი. ჩემ საქართველოს კიდია. ჩვენ საქართველოს კიდია ეს იცოდეთ. ამ სიტყვის ხმამაღალი მნიშვნელობით მე ყოველდღე სხვანაირად არ შემიძლია ამას გავაკეთებ. ეხლა ნახეთ, პირველი რაც გავაკეთეთ, შევაჩერეთ მშენებლობა. შევაჩერეთ. აი დიდი აქციები სოფლის გამოსვლით და ასე შემდეგ. და სამი სასამართლო ჩატარდა. და ზენანიშიც მოვიდეთ ბოლოს. იმიტომ რომ აქ აი პრობლემები, ნახეთ ეს ჩამი ახლა, მე რო ამბობ საიდან და ვინ, აი ესენი არის. ჩვეულებრივად რეესტრი იფორმებს ყოველგვარი ზედმეტი იმის გარეშე, წინადადებობის გარეშე. ეხლა ამის გარდა ხომ მოვიდეთ სასამართლო რა, გავარჩევთ ეს ყველაფერი. თუმცა მეგონია რომ მე მოგეპირიკე რა. დავიწყეთ რომ ეს მიწა, რომელიც იყო საბრძოლარი, დაგვებრუნებინა. ეს ანალოგიურია ყველა რაიონმა გაიგეს ეს. დაგვებრუნებინა სოფლისთვის. და წინადადებას ვიკითხოთ, ვის დაგვექნება სასამართლო რას ვიცი. ეკონომიკის და რადი განვითარების სამინისტრო და გორების მართვის სააგენტოსთან გვაკეთდა სასამართლო ამ არაბულ მხარესთან ერთად. წამოვიდგინე, ესე იგი, ჩემი სახელმწიფო სტრუქტურა, ჩემი მშობლიური სოფლის მოსახლეობას ეომება ეხლა. იმათაც მოუგეთ, ანუ ეკონომიკის სამინისტროსაც პირველ ინსტანციაც მოუგეთ, მეორეც მოუგეთ, ეხლა დარჩა უდინარეს. რომ ეს მიწა ვეუბნებით, კაცო, წარვადგინეთ ყველანაირი დოკუმენტი დაწყებული 70-იანი წლების ამ უკვე უდიდესი შრომა ჩავდეთ, ეხლა მე აღარ წამოვიღე საბუთები, იმიტომ რომ ორი ყუთია საბუთები. მთელი საარქივო საბუთები ეს იყო ჯერეთი სოფელი ქვემო ჭანარი ისტორიული სოფელი. და ისტორიული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლიდან სათავს ერთ კილომეტრში შედგება ეს ყველაფერი. და მეორეც ამ ისტორიულ სოფლის ეს ადგილები იყო საწუღარი. ყველა დროში ეს იქნებოდა კომუნისტური ეპოქა, თავისუფალი საქართველო, დღევანდელი საქართველო. შეძლო ესე იგი სოფელს არ ეკითხებოდა მის საწუღარს უკიდით და ეუბნებით უპირატესად სოფელი ქვემო ჭანარი ოკუპაციის დროიდან კილომეტრი ნახევარი და იქით აბრძოლეთ ხო იყო ნავთობპლატება ხო? იყო რამდენიმე შემთხვევა რა, მე იქ ჭამობდა ეს ზატა გაქელაძე და ისინი მოიტაცეს და ისე ხო? გრე ვერ წაიყვანს, იმიტომ რომ კაცი ის როა გაფული მაფულად და იქ ვერ აწუხებს. ეხლა მენაპირე როგორ იკითხება, არა ყველა დრო უყურე, არა იქ უნდა აწუხოს. მე მინდა უკვე არის სხვა საზღვარი, აბა შენ წამიგე ჩვენ ვთქვათ ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენელს და შენი არის ყოველდღე ამ ავტოფრანკა. ანუ მოვიგეთ ეს ორი სასამართლო, კურიოზთან არ გვაქვს საქმე. კურიოზთან, ანუ საქართველოს მოსახლეობას, ქართველ მოქალაქეებს ეუბნება თავისივე სახელმწიფო სტრუქტურა. იმის მაგივრად მე ხელს მიწყობდი შენ, რომ ეს სოფელი, რომელიც ამ ოკუპაციის დროდან არის, იყოს მართლაც მდგრადად და ხელი შეუწყო, რომ მოსახლეობა არ წავიდეს აქედან, შენ აცივ ყველაფერს. აი ეს პროცესი მიდის მთლიანად მთელ საქართველოში. სამწუხაროდ ჩვენ ეს პროცესი მიდის სწორედ ამ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს ხელშეწყობით, გორების მართვის სააგენტოს ხელშეწყობით. ეს პროცესი მიდის დასტური სოფლის მეურნეობის და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს მიერ, ეს პროცესი მიდის კულტურის სამინისტროს დასტური და ასე შემდეგ. ამ პროცესშია ჩართული რეესტრი, საჯაროები და ასე შემდეგ. ეხლა ჩვენ წევრები არა ვართ ამ ქვეყნისა, აი ჩემ გვერდით არის ბატონი დატო გარიბაშვილი, ჩვენი მეგობარი, თანამებრძოლი, სამწუხაროდ ჩვენი პაატა კაუბაშვილი, რომელთან ერთადაც ჩვენ დიდი ბრძოლები გადავიტანეთ, მათ შორის მადლიერება მინდა თქვა ბატონ ელისწაფ ჯავერიძეს და სხვა აკადემიკოსებს, რომლებმაც დაგვიჭირეს ფაյლა ამის თაობაზე, რომ არ გაიყიდოს ქართული მიწები, ჯერ კიდევ 2021 წელს ჩვენ გამოაქვეყნეთ წერილი, არ უნდა გაიყიდოს ქართული მიწები და ეს აკადემიკოსები ყველა ხელს აწერს. ზოგიერთი ეს არ ეწერა სამწუხაროდ. აი ბატონი ვალერი აქ არის და სხვა სხვა. და მივმართეთ საჯარო რეესტრის უფრო სწორად მაშინ იყო ვაკე ტრევაძე მინისტრი. და ვუთხარით, რომ პარლამენტის მჯდომარეზე რომ არ გავიტანოთ ამ რუსთაველზე ცირკები რო ტარდება არ და რაღაც პოლიტიკური ეფექტი არ მიიღოს. შეიძლება რომ რეესტრის დებულებაში, რეესტრის დებულების 24 მუხლის მესამე ნაწილში შევიდეს პატარა ცვლილება, რომ სტატუს შეცვლილი მიწის გაყიდვა უცხოელზე აკრძალული დამთავრდება ყველაფერი ამით. იმიტომ რომ ძირითადი ძაღლის თავი აქ არის დამართული, რომ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრო და ეს ქონების მართვის სააგენტო მიწის კატეგორიას ცვლის. პირდაპირ ცვლის მიწის კატეგორიას სამ დღეში, ვითომ ინვესტიციის მოსაზიდად. სინამდვილეში არავითარი ინვესტიცია არ შემოდის, ყველა მიწა რაც გაყიდულია, ყველგან არაქართული სოფლების მშენებლობაა დაწესებული.. 70% დაისებროთ აი თბილისში დავინახეთ როცა დედაქალაქის ქუჩები უწყებებით არის არსებული. ყველაზე დავინახათ რომ პერიფერიებში უცხოური მოსახლეობა იქნება უცბად არის წარმომართული როგორ იცით? ღმერთმა რაღაც ეხლა მე მირეკავენ ყველა რაიონი და ეხლა მართლა შენც არ აქვს ხოლმე ისეთ ამბებს მიყვებიან მათ აი გარდაკვეთილი ცხვარიაშვილია სხვები არიან კიდე რომლებმაც ისეთ მასალები და ისეთი საფუძველი წარმოიდგინეს. ზუსტად ამ მოდელს ემთხვევა, რომ პატარ-პატარა ნაკადი, ჯერ ერთი დიდი ნაკოდი, რომელსაც სტატუსი შეუძალა ამ სამინისტრომ და ფონდების მართვის სააგენტომ და შემდგომ ამისა გაყოფა პატარ-პატარა ნაკვეთებად და ეს ნაკვეთების უკვე გამაგრება უცხოელ მოქალაქეებზე, რომლებიც ყველაზე გვაქვს ნახევრის წამოჭიმული. და უკვე წამოჭიმულია ეს სახლები, ვთქვათ, სოფელ ბაზალეთის ტბასთან, ხუთსოფელი, სოფელი ჯურაანი, წეროვანი, შორი რა გვირა, წეროვანი ნაკადად, ნახე, აი ტრასიდან რომ მივდივარ გორისკენ, მარცხენა მხარეს, გოროვანი, წეროვანი ავიდ და ნახეთ ერთი აღმშენებლობები ის. აქ ლაპარაკობ ჩვენ, აი რა პუტინმა ის თუ ვიღაცა რაკეტა გაუშვა და რაღაცა. ხალხი ვერ გევა საქართველო რა დიდ ლაპარაკობ და რა სისულელეზე ლაპარაკობ. ჩვენს გარშემო, დედაქალაქის გარშემო კიდევ კიდევ ვაქსავთ. 70% მიწები არის გაფლიკული ხალხი. ნუ მალავთ ამას. მე არავის მტერი არ ვარ, არც პარლამენტარობა მინდა, არც ოცნება მინდა, არც ნაცრები მინდა. ჩემი საქართველო მინდა და აი ეს რომ შევისწავლოთ რეალურად, ხო? აი ეს სიტუაცია აი მე წავიკითხავ, ეხლა აი რამდენიმე მონაცემს რომელიც მომართვეს, აი უცხო ქვეყნის მოქალაქეების მიერ უძრავი ფონდების მიწა, ბინა რეგისტრაციის რაოდენობა 2012-2016 წელს. დღეს 10 წლის მერე ეს არის გასმაგებული, იცოდეთ რა. აქ არის თურქეთი, ერაყი, ირანი, გერმანია, საბერძნეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, ისრაელი, აზერბაიჯანი, სომხეთი, უკრაინა, რუსეთი და რომელი ქვეყანა არა. ყველა აბსოლუტურად თუ ისმენს აი გურამიშვილს რო აქვს ჩემ ერთ ღირღირო და დიდო ქისტიო ყველა თითოეულს გააქრავ, ხო? აი ზუსტად იგივე სიტუაცია 2019 წლის აპრილში. და ამას ეს უწევს კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ჩვენი სახელმწიფო უწყება ეკონომიკის და გრადი განვითარების სამინისტრო და ქონების მართვის სააგენტო. აი ეს არის რომ ვაცხადეთ, მე ხარ ჩატარება და რა დავაკეთე მაშინ მითხარით. თქვენ რას დააკეთებთ? ხო ამბობ რადიკალია ვაჟა ოთარაშვილი. არა ვარ რადიკალი, ჩემ საბჭოთოს ეხება ეს რა. ჩემ მიწას აქ მე დაწყებული ჩემი მშობლიური რაიონიდან, კასპის რაიონიდან შევეჯახე და მერე გავაცადე აი აი იმას. აი ხო კიდევ ერთხელ ვაცხადებ, თოხლიაური როგორი სოფელია საგანმანათლებლო რაიონი. ზუსტად იგივე ხდება. პატარ-პატარა მიწის ნაკვეთებად დაყოფა, გამოდის მოსახლეობა ვერ აპარებენ თავს. გაბახნება. რამდენ კილომეტრზეა დედაქალაქიდან, ხო? ყველაზე აღმოჩნდება, რომ ეს 240 მოქალაქიანი უცხოური სოფლები, ხო მოიყვანს რაღაცა მეჩეთის აშენებას ან რაღაცა სხვანაირ ინფრასტრუქტურა, სხვა სალოცავ და ასე შემდეგ. ესე არ არის, ჩვენ საერთაშორისო კონვენციებზე გვაქვს ხელი მოწერილი, საერთაშორისო დონეზე ვართ გასული რა. ეს არის უდიდესი საშიშროება, მე ეს საშიშროებები იმიტომ ჩამოვთვალე, ეთნორელიგიური საშიშროება. ეს ყველაზე დიდი საშიშროება და თვითონ ეროვნულ სახელმწიფოებრივ უსაფრთხოებად გეტყვით. ჩვენი ქვეყნის, ჩვენი საქართველოს, ჩვენ ამ დროს ერთმანეთს ვეთეთრილებით, ეს პარტია, ის პარტია, ვინ წინ არის, ვინ უკან არის, უცხოეთში გახდება, დიფსტეიკი რას მιμზადებს, ის რას მიმზადებს. საქართველო გვეცნება მთელიდან. რეალობა არის ეს ახლა. რეალობა. ელექტრონული აუქციონების შესახებ ბრძანება. ეხლა მარტივად წაგიკითხავთ ეხლა. თუ არსებობს საუბარი, რომ ეს კაპიტელი დავ. ქალაქი ქუთაისი ბატონო ჩემო. ჩემ თქვენი მშობლიური ქალაქი. ჩემ უკეთესად იცი რაც ხდება. ბატონი რო მეორე სწორი. ქუთაისი ზუგდიდი მე ხა იმას მე კეთებს და იმას აღარ ჩამოვიდები რა. ლანჩხუთი ბორჯომი ნუ მას ვიტყვი სამტრედია ხომი წალკა ახალქალაქი სოფელი კარწახში ზესტაფონის სოფელი მეორე სვირი ახალქალაქი სამტრედია ფოთი ოზურგეთი. ლანჩხუთი, ახალქალაქის სოფელი აფმიაში, აბაშა, ძველი აბაშა, ლანჩხუთი სოფელი ჯურუყვექი, ახალქალაქის სოფელი გოგაშენი, დმანისის სოფელი დიდი დმანისი, ახალქალაქის სოფელი ლომაყურე, დურცხი, ახალქალაქის სოფელი მაჩიანი, ქობულეთი დაბა ჩაქუ, აბაშა სოფელი ქორობანში, ქორობანი, დუშეთის სოფელი ჩინტი, ხობი, ხობი სოფელი ხამისქურში, ხამისქურში, ხელვაჩაურის სოფელი ყოროლისთავი, ლანჩხუთი სოფელი გვიანდლაური, თელავი, დიახ, კი ბატონო. წყალტუბო სოფელი გვიშტიბი, ქალაქი ბაღდადი, ზუგდიდი სოფელი ჩხორიაში, ზუგდიდი სოფელი ნაწუქუში, ყობი, ჩხოროწყუ სოფელი თბილისში, თელავი. აქტიურად. დაკავებული ცნობილი დაახლოების მერე და საერთოდ ყველა სასოფლო სამეურნეო. სამწუხაროდ 2011 წლიდან 12-13 წელში გადიოს მთლიანად გაიყიდა ამ სამ წელიწადში კახეთის ყველაზე შემოსავლიანი რინდები და ვენახები. აი ამ მიწების გაყიდვასთან დაკავშირებით ამ მინისტრის მოადგილის ხელმოწერით ჩვენთან დოკუმენტი არ მოსულა. აქ ძირითადად ხელმოწერებს აკეთებს ქალბატონი ჩაჩანიძე და დუგლაძე, ქარელის მაჟორიტარის ძმა. აი ეს ხალხია და მამუკა ჩაჩანიძე. აი ეს ხალხია, რომლებიც უშუალოდ მიწის გაყიდვის, გასვისების პროცესს ხელმძღვანელობენ. ეხლა იმას რა დანაშაული წარუდგინის და როგორ არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ შეკითხვაზე და ბუნებრივია რომ ჩართული იქნებოდა და მე ვთქვი ერთ-ერთ გადაცემაში, რომ არ შეიძლება მინისტრის ერთ მოადგილეს დააბრალო ეს ამხელა პროცესი მიწების გაყიდვისა და ხელი შეახოწო, როგორც წესი ახლა საფია რომ წესი აკეთებენ, რადგანაც ეს არის მთელი სამინისტრო, იმას აპარატი აქვს, იქ მინისტრია, იქ უშიშროება, იქ სხვადასხვა სტრუქტურებია, სასამსახურებო, ისე რომ აქ ძალიან რთული პროცესი, აქ თვითონ მე ვფიქრობ, რომ ეს არის სახელმწიფო სტრუქტურიდან თავისი ენის გალავანი. ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენ მივმართეთ ამის თაობაზე რატო გვიგვაძეთ გამოსავალი, გავბეჭდეთ გაზეთში, რომ ეს არის საქართველოს რესპუბლიკა, ეს არის გაზეთი რეზონანსი, სადაც მივუკითხეთ გამოსავალი, როგორ უნდა მოქცეულიყო. მაგრამ მთელი ეს არის, აი დათარიღებულია 2022 წლის 5 სექტემბრით, შემდეგ საქართველოს რესპუბლიკამ გადაჭრა უკვე 6 სექტემბერს, იგივე წერილი, იგივე აკადემიკოსების და პროფესორების ხელმოწერით ჩვენი მიმართვა, მაგრამ დღემდე ამაზე არავითარი რეაგირება არ ყოფილა. დღემდე ჭალებში წარმატებით გრძელდება ქართული მიწების გაყიდვა. აქედან გასხმა, მე მიმაჩნია როგორც ქართულ მწერალს, როგორც პროფესორს, რომ ჩვენ ხართ განკიდებული ხელისუფლება ჩვენი მიწასა. აი ეს არის რეალობა. ეხლა ვის მოსწონს ხოცი და ვის მოსწონს ნაცი და თქვენ თვითონ მე არც ერთი მომწონს გახსნილ. მე ფაქტს გეუბნებით, აი ყველა საბუთი აგერ მილაგიათ. ყველა საბუთი რეალურად აქ მილაგიათ. თან ეს არის საბუთების ნაწილი. ჩვენ ერთი სიკვდილი გავართავებთ ამ სასამართლო დღეს. პატარა ამბავი არ არის ეს იცით ეხლა. პირველი ინსტანცია თუ მეორე ინსტანცია თუ სხვა ინსტანციები და მისვლა, მოსვლა. მე მინდა ასევე მადლობა უთხრა ჩვენ ადვოკატ ზაზა მატოშვილს, რომელმაც შეუდარებლად მაღალ დონეზე და ერთგულად ჩაგვიტარა ეს სასამართლოები და მაღალი იურიდიული პროფესიონალიზმი და პატრიოტიზმი აჩვენა და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეხლა ჩვენ ვიწვევთ კასპის ერთი თუ საქართველოს ერთი პატარა სოფლის მოსახლეობა, ხო? ჩვენ ვიმართებთ იმასაც, რა ქვია, პრემიერ-მინისტრს. საქართველოს. ეკონომიკის სამეცნიერო წავალ სასამართლოზე, სადაც სირცხვილი არ არის, ვზივართ. და სოფელი ქვემო ჯარის მოსახლეობას და მე და ჩემ მაღლობას. იქით საქართველოს ეკონომიკის სამინისტრო, საქართველოს ქონების მართვის სააგენტო და რეესტრი. და კიდე ისე იმასთან ერთად ეს არაბული ვიტყვი, ესე რა ქვია, ადვოკატი. ანუ აი ასე კურიოზთან გვაქვს საქმე. ესე იგი უცხოელებს და ჩვენ სახელმწიფო სტრუქტურას ერთად ვეომებით და უმტკიცეთ, რომ ხალხო, ეს არის ჩვენი სოფლის, ეს არის ისტორიული საჯავახო, ასე შემდეგ და არ შეიძლება, ანუ რა თქმა უნდა, ამან ჩემი გულგრილი მოქმედი და ის რომ მეუბნე რომ ინვესტიცია, ხო? ჩვენ ვეუბნებით რომ რა ინვესტიცია? ეს არის ინვესტიცია, სადაც შენ არაბულ სოფელს იშენებ ამ სახლები? ეს არის ინვესტიცია, ეს ჭირდება, ეს 75000 დოლარი საქართველოს ბიუჯეტზე და მეორე კვირას გეწყვეტ. ეხლა ეს არაბები ერთმანეთში დაუვენ. რუსთავში არის სასამართლო შემთხვევების გამოკითხვა. ალთოვერდი, ალ-ბაღდადი და ალმა ჰუსეინ ეს ორი დაჯგუფება. ომობს ჩვენ მიწაზე არა პირდაპირ ვართ ეხლა ჩართულები რა და გავერცინოთ რატომ. ქვემო შარის მიწებზე გაუღებთ, რომელზეც ხატანაა დადებული ჩვენს მიერ, რომ ეს ეუბნება და თან რა თანხებზეა ლაპარაკი, იცი? მილიონებზეა ლაპარაკი და სად წავიდა ეს მილიონები? რომელი სტრუქტურები არიან ჩართულები? ის ეუბნება რომ მე რო დავხარჯე 350,000 დოლარი, სად არის? მიწაზე გადავხარჯე 78000 დოლარი. ხო, მეორე ეუბნება რომ 257,000 დოლარი რომ ჩემია ჩადებული რა. სად წავიდა? ისე აი უბრალოდ კითხვა ისმის რა ხო გაგიჩნდება თავში კრიმინალური შეკითხვა რა. რომ ეს არაბები ერთმანეთს გედავდნენ ჩვენ მიწებზე, მაგრამ ესე იგი ამბობენ რომ მე ამდენი ჩავდე, იმდენი ჩავდე სად ჩავდე? ჩვენ ვიყევით ჯიბეში, იცი რა აი ეს არის კურიოზი, რუსთავის სასამართლოში მიდის ეს საქმე. ანუ ჩვენ შემთხვევით გავიგეთ და ამოვწიეთ და საკუთარ გაკითხვა და გაქორწინება წინწრი. ჩვენ ქართულ მიწაზე და ისა ტერიტორია სად არის წერილი? კასპის მუნიციპალიტეტის სოფელი ქვემო ჭალა, რაღაცა 11 გექტარზე. ჩემი მიზანი არ არის პოლიტიკური განცხადებები და ერთი განცხადება მინდა გავაკეთო კიდე ამ სოფელთან დაკავშირებით. ჩვენ ამას წინათ ერთი კვირის წინ მივმართეთ როგორც მეუფე შილოს მოსახლეს ჩვენსას ეკლესიის, ასევე გორის და ატენის მიტროპოლიტს მაღალყურგადუსახელოეს მეუფე ანდრია გვარდავას და მეუფე შილოსაც იგივე წერილი სოფლის მოსახლეობის ხელმოწერა არის. მე ნაწილი წამოვიგებ 500 თუ 700 კაცი თუ 603 კაცი აწერს ხელს. და მინდა ესეთ იცოდეთ. თქვენო მაღალ ყოვრადუსახელოესობაო. მოგვმართა უმორჩილესი თხომით, რომ გვიშვა მდგომ საქართველოს პრემიერ-მინისტრთან, რათა საქართველოს კონსტიტუციის მე-19 მუხლის თანახმად სახელმწიფოს დაუბრუნდეს მოქალაქე ერეკლე გუხიანიძის მიერ თაღლითური გზით ხელში ჩაგდებული უნიკალური ისტორიულ-არქიტექტურული მემკვიდრეობის შესანიშნავი კომპლექსი. ამიდაყვების ციხე-კოშკები, გალავანი, ღვთისმშობლის სახელობის გალის ეკლესია, ამიდაყვების სასახლე და სხვა, რომელსაც 2006 წლის 7 ნოემბრიდან მინიჭებული აქვს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი, ბრძანება 30 03 06 3-33 და ეროვნული მნიშვნელობის ძეგლის უმაღლესი კატეგორიის. ბრძანება 665 07 11 06. გივი ამიდაყვის ზემოთ აღნიშნული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი არა მარტო სოფელ ქვემო ჭალას, არამედ სრულიად საქართველოს ჩვენება და ჩვენი ერის სამამულო ისტორიის უდივი მოწმე და არქიტექტურული სახელმძღვანელო შედევრია. ამასთან მოგახსენებთ, რომ ერეკლე გუხიანიძემ ასეთივე თაღლითური გზით 1999 წელს ხელში ჩაიგდო ისტორიულ არქიტექტურული ძეგლი გენერალ ივანე ამიდაყვის სასახლე ქალაქ გორში, სამეფო ქუჩაზე, საიდანაც გამოყარეს მხარემცოდნეობის მუზეუმი და მოსწავლე ახალგაზრდობის ცენტრი და მაშინვე 100,000 ამერიკულ დოლარად გაყიდა და დღეს ის ბანკი და აფთიაქია და შესაბამისად ეს შენობა ამოღებულია კულტურული მემკვიდრეობის ნუსხიდან. არ შეგაწუხებდით მეუფე, მაგრამ სამხარეო პროკურატურა, რომელსაც გადავეცით 300 გვერდზე მეტი მასალა, 10 წელია იცივს ამ საქმეს და დღემდე საშველი ვერ დააყენა სამართლიანობის აღდგენას. ჩვენ კი სოფელ ქვემო ჭალის მცხოვრებლები. ასეთი წლიდან. ვივხდით ამ ისტორიულ არქიტექტურული ძეგლის გადარჩენას, რომელიც გაყიდის მწერლობას. ორჯერ ირანელებზე, ერთხელ ინდოელებზე, რამდენჯერმე ქონდა თაღლით ელექტროყოხიანიძესთან სოფელმა დიდი მწერლობით და ჯამში შეაჩერა და აღკვეთა. მე გვაქვს ჩვენი აქტიური მხარდაჭერით გულისხმიერი და რუსთველ-კურთხევლის იმედი. კრძალეთ და ხესხესიერი სიყვარულით სოფელ ყურულჩალის მოსახლეობას. აი ეს მოწერილი. აი ამაშია საქმე, ესეც მინდა იცოდეთ, რომ ხადამა გაუვიდა ამ იმას, ხადამა დამატებითი პროკურატურას და გაუვიდა შვიდში და გუშინვე უკვე ვიღაცა ევგენია რუხაძე ამ ნაწერს აკეთებს. თუ ევგენი რუხაძე და ანუ გასაღიდად და ჩვენ 10 წელია ვამბობთ ამ აწებას. დღეს უკვე უცხოელები იმდენიანია, რა გაგამჭირდება ვიღაცის მოყვანა და მესამე დღეზე გადაყიდვა. აი ეს მინდა იცოდეთ მეცნიერებათა აკადემიაში, რომ ილია მელახელისეული უნიკალური ისტორიულ არქიტექტურული ძეგლი ქალბატონო. სადაც არაერთი ფილმია გადაღებული, ხო? სადაც დაბრუნებული იყო, დასვენებული იყო მანჩისხაბი. დიდი ღვთისა, რომელიც 1965 წელს რო შემოაბრძანეს საქართველოში, ხო? ბიგორო თაღი იყო მაშინ ისა და ცოტა ხანი დაასვენეს, ცოტა ხანი რა 1-5 წელი იყო დასვენებული დაბრძანებული ამ ღვთისმშობლის მძიმობისასწრული ტაძარში. რომელიც რაღაც ობიექტი რომელი ამ აღნიშნულია დღეს და ეს გასაგებია. აი ამ კურიოზებთან გვაქვს საქმე დღეს. საქართველოში დღეს 300 000-ზე მეტი იქნება უცხოელი შემოსული. 300 000-ზე მეტი და ახლა ვერ გეკუთვნით 310, 320. ყოველ შემთხვევაში 300 000-ზე მეტი არის. აი რო გადავიანგარიშოთ ეხლა, ხო? ყველამ გადაიძინოთ, სოფელი ქვემო კავკასიონმა 134 სახლზე გადავანგაროთ თითო ჩვენ შევედით საუდის არაბეთის საერთოდ მინიმუმ 8 სულიანი ოჯახებია. მე წაგიკითხავ ჩვენს ყველას ვთქვათ, ეხლა არ დამჭამა, მაგრამ ფარები ჩამოდარდა. არ გადავანგაროთ 134 8-ზე, ხო? გამხელა იმას ვღებულობ, ეხლა წინა ერთში გამხელა იმას ვღებულობ 114 ჰექტარ ნახევარზე და დაბა ხდება აქ არის არ ვიცი გამხელა სოფელი. მოგესალმებით. თავსართამცემია ის სტატისტიკა, რომელმაც რუსეთის ნაციონალურმა ვაჟამ წარმოადგინა. მე მხოლოდ და მხოლოდ ბატონი ელიზბარის შეკითხვიდან გამომდინარე ვპასუხებ მას. მე მაქვს მასალები ბატონო ელიზბარ, ეს არის სტატისტიკის სახელმწიფო დეპარტამენტიდან ამოღებული მასალები და მე სწორედ ამ რისკით მოვედი დღეს თქვენი მიმართულებით. მე ეს უნდა მეთქვა დღეს, მე პირველ რიგში მინდა ბატონ ვაჟას ის სასამართლო პროცესზე მოგონებული გამარჯვება მივიღო, ვიტყუო, საქართველოს გამარჯვება ამ შემთხვევაში, რომელიმე არის თავსართამცემი. პირდაპირ ვამბობ, როგორც ისტორიკოსი, რომ ზუსტად შექმნილია ქვეყანაში ის მდგომარეობა, როგორც 1659 წლის ბახტიორის აჯანყების წინ, როდესაც მთელ კახეთში მორეზეები ყიოდნენ და შახ-აბასის მიერ და მისი მემკვიდრეების მიერ ხელმოსახლებულმა უცხო ტომებმა ფაქტობრივად შეცვალეს მთლიანად აღმოსავლეთ საქართველოს ეთნიკური ლუკა. მდგომარეობა არის ბატონო ელიზბარ ასეთი, ესე იგი 2012 წლიდან საქართველოში უცხოელი მიგრანტების რიცხვი იმატებს და დღევანდელი მდგომარეობით საქართველოში ცხოვრობს 834 000 უცხოელი მიგრანტი. მოქალაქე რა? გეკითხეთ ეხლა ბატონო ამას ყველაფერს. 834 000 კაციდან 2023 წლის მდგომარეობით 213 000 კაცს ჰქონდა საქართველოში მუდმივი ბინადრობის უფლება. 213 000 კაცს ჩვენ აუცილებლად უნდა დავუმატოთ 2024-25 წლებში ამ რიცხვის ზრდის შედეგად კიდევ მიღებული ახალი სტატისტიკური მონაცემი, რომლის თანახმადაც საერთო ჯამში დღევანდელი მდგომარეობით საქართველოში მუდმივი ბინადრობის უფლება აქვს 293 000 უცხოელს. ანუ 2023 წლის შემდეგ 80 000 კაცით არის მომატებული ეს რაოდენობა. ეს 293 000 კაცი ძვირფასო მეგობრებო არის ის რაოდენობა, რომელსაც საქართველოს ხელისუფლება დღეს დავით აღმაშენებელი და გიორგი ბრწყინვალე რომ მოვიდეს ერთად ხელისუფლების სათავეში, ვერ გააჯერებს. იურიდიული სტატუსი კი გაქვს ხელში, ბინადრობის უფლება აქვს, ვერ გატარი ამ ხალხს. მე ძალიან ცუდი საუბარი გამოვდის ეხლა და ძალიან კარგად ვიცი სადაც ვზივარ და ეს რა გამომახელმწვანებდნენ რა არ უნდა გამოვყაროთ, მაგრამ 293 000 კაცი ეს არის მოცემულობა, რომელსაც აქვს მუდმივი ბინადრობის უფლება. ბატონებო, ჩვენ საქართველოს სამმა, მე პირდაპირ ვაცხადებ, საქართველოს სამმა პრეზიდენტმა, მოპარაკე პრეზიდენტმა, მიხეილ სააკაშვილმა, გიორგი მარგველაშვილმა და სალომე ზურაბიშვილმა პრეზიდენტის ექსკლუზიური უფლებით, უცვლელისთვის უფლების საქართველოს მოქალაქეობის მინიჭების შესახებ ამ უკანასკნელი 12 წლის განმავლობაში 86 000 კაცს მიანიჭეს საქართველოს მოქალაქეობა სამმა. პირდაპირ ვაცხადებ, ამაში აღებულია მილიარდები, ფული აღებულია ამაში. ესე იგი 86 000 კაცს. ბატონმა ვაჟამ რო თქვა, რომ 25 000 კაცს ერთ თვეში მიანიჭა სამმა, ხო, დაახლოებით თურქს და ამას ემატება კიდე, ესე იგი დაახლოებით 60 000 კაცი, რაც მარგველაშვილმა და სალომე დაამატა ზურაბიშვილმა. ესე იგი მე საქართველოში ეს სტატისტიკის დეპარტამენტიდან ეს არ არის ჩემი ციფრები და რაღაც სიზმარი არ მინდა ბოდიში რა გამომთვისთვის. დღეს უცვლელები საქართველოში საუბარია ძირითადად ირანულ, არაბულ და ინდუსურ ეთნიკურ ჯგუფებზე და თურქულ ჯგუფებზე. ისინი იფლობენ საქართველოში 170 000 ბინას. ამას ემატება რაიონებში ნადიდი, მათ მიერ ნადიდი 32 000 კერძო სახლი. საერთო ჯამში, თუ შეიძლება ასე ითქვას, ბინადი ფონდი, რომელსაც ისინი აკონტროლებენ და ფლობენ როგორც კერძო მოსაკუთრეები, 240 000 აღწევს. ეხლა თქვენ წაგიკითხავთ ახალმონაცებებს, თავგადასწევს, უფრო უარეს. საქართველოში დაახლოებით, რაც მოვიძიე, დაახლოებით 70 არაბული პეტროდარგული კომპანია, ფირმა მოქმედებს, რომელთაგან 60 ფირმას კოლოსალური ოდენობის მიწები აქვს შეძენილი. მაგალითად, არსებობს ასეთი არაბული კორპორაცია York Holding Group-ი, რომელშიც ერთი და იმავე კაცის მიერ დაარსებულია 6 შვიდობრივი არაბული კომპანია და მისი მფლობელია ეთნიკური არაბი გამალ აბდელგანი. მან საქართველოში, მარტო ამ ერთ კაცმა საქართველოში შეიძინა 2400 ერთეული ბინა და 128 ჰექტარი მიწა წილკანში, წეროვაში, მცხეთაში, მუხათწყაროში, ყუხრაში, ბაზალეთში. გარდა ამისა, საქართველოში კიდევ არსებობს 60 არაბული კომპანია, რომლებიც აი ამ აბდელგანზე, გამალ აბდელგანზე უფრო მეტ მიწებს ფლობენ და საერთო ჯამში ყველაზე უფრო, რო იტყვიან, რაღაც ისეთი დამაიმედებელი თუ ჩვენ რა ის იმედი შეიძლება გვქონდეს ღვთის იმედის გარდა, საქართველოში 60 მილიონ კვადრატულ მეტრ მიწაზე მხოლოდ არაბული კომპანიებია განფენილი და ეს 60, ესე იგი მილიონი კვადრატული მეტრი მიწა, ეს არის მათი სარგება. ნუ, ესე იგი, აქ კიდე მე მაქვს, თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩინეთის სახელმწიფო, რომელიც თითოეულ მოქალაქეზე 50 000 ამერიკულ დოლარს გასცემდა შემთხვევაში თუ ჩინელი უცხოეთში წავიდა და დასახლდებოდა, დღეს ეს რიცხვი თამას 100-ია 75000 დოლარზე. ესე იგი, საქართველოში უცხოელს, რომელსაც აქვს 150 000 დოლარის ქონება, საქართველოს ხელისუფლება აძლევს მუდმივი ბინადრობის უფლებას. ანუ ცოლიდან მალე ჩინელები რო წამოვიდნენ ჩინეთიდან, პეკინიდან საქართველოში და ჩინეთის ხელისუფლება მათ ავტომატურად აძლევს 75000 ამერიკულ დოლარს, ანუ ჯამში 150 000 ამერიკულ დოლარს, ამ 150 000 ამერიკული დოლარით ისინი ავტომატურად საქართველოში ყიდულობენ კერძო სასაფლაოს და ყიდულობენ ბინადრობის უფლებას. აი ასეთი უმძიმესი მდგომარეობაა ბატონო ელისბა, ბატონო როი, ბატონო რამაზ და ჩემო ძვირფასო მეგობრებო და მე არ ვიცი ამას რა ეშველება, მე ვარ შემწუმებული, მე ვარ გაუგნებული, პირდაპირ მეუბნები, მართლა ჩვენ ქვეყანა თავზე ვეგრევა. აქ უკვე აღარ არის საუბარი იმაზე, ვის რომელი პარტია და ვის რომელი, ესე იგი, ხორჩი მოსწონს ამ პარტიაში. ქვეყანავი გადასარჩენი და მე ვფიქრობ, რომ მთელ საქართველოში გავგაჟიზარდებიან დასაწესხებელი, თორე უახლოეს ბოლო წელიწადში მე მქონდა რომ ეთერში მეტყვა ამის შესახებ. საქართველოში დაიწყება ზუსტად ის პროცესები, რაც ხდება დღევანდელ შვედეთში, როდესაც 7-6 საათის შემდეგ ფაქტობრივად ავტომობილი ავტოქთონი თეთრკანიანი მოსახლეობა ქუჩაში ვერ გამოდის და არაბები, ავღანელები, პაკისტანელები პირდაპირ გეუბნები, რომ საშინელ ყელოს და არ მინდა მე ახლა ეს სიტყვები არ იქ აღმართებულ აუდიტორიაში ამის შესახებ ვისაუბრო. ასე რომ მდგომარეობა არის საგანგაშო, მდგომარეობა არის აი როგორც რომაული გაღარყა ჰანიბალ ანტე პორტას, ჰანიბალი კალიფთის თანა. თუ მთელი საქართველო ჩვენ ესე არ დადგა, მე გეუბნები, რომ ჩვენ არ შევდებები არ ყველაფერი უკან დაირჩება რა. აი ეს არის, მე ვფიქრობ, ნომერ პირველი პრობლემა, ეს არის პრობლემა, რომელიც ეხება ყველას და ეს არის აქრები, სიკვდილის აქრები, რომელმაც უკვე საქართველოს არაღაფი ჭიშკართან გაიჩურა და ამაზე ჭირდება შრომა, დიდი მადლობა. გარდა იმისა, რომ თქვენ დიდი ნაკვეთი შეიძლება იყიდოთ და დაანაწილოთ ეს ნაკვეთი, მერე ხდება განიშენებული გეგმის შეკურვა. არავის არ აქვს უფლება ამ ნაკვეთზე ააშენოს 100 სახლი, არავის არ აქვს უფლება ააშენოს 500 სახლი. თუ განაშენიანების გეგმა არ დაამტკიცა მუნიციპალიტეტმა, იქ სახლის აშენება არავის არ შეიძლება. ეს როგორ რეგულირდება აი ამ ვითარებით, იმიტომ რომ მე ვიცი ფაქტები, მაგალითად წალკიში, რომ ადგილობრივ მოსახლეობას, ადგილობრივ ქართველს არ ამტკიცებენ იმის ნაკვეთს, სანამ განაშენიანების გეგმა არ არის და ამაზე არის კომიტეტი ამბობ. აი ეს აგვეხსენეთ, ეხლა ეს ნაკვეთი რომ განაწერა, ვინ გააკეთა განაშენიანების გეგმა ამ რეგიონში? ამ 11 ჰექტარზე არის მანერი დაგებული თავისი განაშენიანების გეგმა. ვინ ამ მანერიდან არის სურათი გაწეული? ამას ანუ ვინ ამტკიცებს და მერი ამტკიცებს გუბერნატორის, ადგილობრივი მერია გუბერნატორის და ქონების მართვის სააგენტოს წერილი საფუძველზე. აი ესენი არიან დანაშაულები. ხო, ხო, არა. ანუ მე ვამბობ, მიწა არ დაიგრე, არ დაიკიდე. მიწა კი არ დაიკიდე, განაშენიანების გეგმა არ დაამტკიცა და ვერ გააშენე. კი, ბატონო რამაზ, ეკონომიკის სამინისტროს მიწა რატომ უნდა გაიყიდო? მიწა არის უცხოელებზე რა უნდა სოფელში ქონების მართვის სააგენტო იგივე ინარგიშენებლობის მახსოვრად აძლევს ამ ფაქტს. იქ წერილი როა პირველი წერილი იწყება მე დღე გავიმეორებ ამ კითხვას. ეკითხება გუბერნატორს წერს ეკონომიკის სამინისტროს. გამიგე აი ამ ტერიტორიაზე სადაც თქვა კასპის რაიონის ცოტა ქვემოთ არის მდინარე ლეპურის ნაპირზე აი 11 ჰექტარზე რამე ხო არ შეიძლება ახალი წეყანა თქვა. აი ეგ არაფერი არ შეიძლება ხო? ეს წერს რომ არაფერი ინფრასტრუქტურული ის არ გაშენდება. ის სამ დღეში 320 სამ საზღვარს ელექტრონულ აუქციონზე. ელექტრონულ აუქციონზე ვინც მოიგებს იმას აძლევს რეკომენდაციას თვითონ. შენ აქ გააშენე ეს, შენ აქ გააშენე ეს და მერე აძლევს თანხმობას, ასევე წერილი. ეს მინისტრის მოადგილეები რატომ ჩამოიფაროს? აი ეს არის რომ ააშენებ რაც გინდა. ყოფენ ესენი ამ ნაკვეთებს 6-7 თვით მიაზრდება და ინდივიდუალური მინათმშენებლობის გეგმით აი ამ პროექტები ვიდიან გამგეობაში, გამგეობას ზემოდან აქვს წერილი მიეცნება თქვა. აი ეს არის ის თავის ინიციატივით კი არ აძლევს ის. ანუ ერთი სქემა ვეტყვი, გეუბნები, ხაჩაღორის სქემა, ვამბობ, ხაჩაღორის ბანდა ქვეყნის სათავეში ქართული მიწას გამყიდველი. ის თავის მეტი კი არ აშენებს. უფრო მეტი, იცის ყველა სტრუქტურა, მათ შორის ბათუმის პოლიცია, შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომ ადგილობრივმა მოსახლეობამ ხელი არ შეუშალოს ამ იმას. აი ჩვენ წინა რიგში აგერ აქ აქციის მონაწილეები არიან, რამხელა იცი დამჭირდა ხო პოლიციის ხელი არ გაიგო ესენი იყო. ესე არ არის, ეს დიდი ბრძოლებია რა. და უკვე გაიგო სწორებმა თვითონ და სულიერ საქართველო არ დადგა ესე. ეს არაფერი არ არის, ეხლა ჩვენი ორი სოფელი ვთქვა, წინარე და ქვემო ჯალაღა გავაჩინეთ, ხო? ეხლა აღმოჩნდა რომ ის წინარე ხო, ჩვენ ვშუათ იგივე ეკონომიკის სამინისტრო 100% უფლებები დახატა მოჰამედ. სახალხი, ხო, მუჰამედ ალი ჯან ჩამოაგდო, ახლა რა მნიშვნელობა აქვს ის ისიც არ არის, ისიც არ არის. არა, მთავარი ის არის, აი, ეს ბატონო აი ქართული რო ვიყოთ იმედად ჭირდება საქართველოს ამდენი ახალი კოლონი? ჭირდება? არა, ჭირდება. ესე იგი შეუძლებელი არის დაცლილი გვერდზე, არა აქვს საგოლავი, ვიცი მე ეთნოგრაფი ვარ და დავდივარ და ყველგან ვიცი რა ხდება. არ ჭირდება საქართველოს არანაირი ახალი სოფელი. აი აქედან უნდა დავიწყოთ პირდაპირ ბრძოლა. რომ ესე იგი არ იკრძალოთ. თუ ის ადამიანი აშენებს რაღაც ფაბრიკას, რაღაცა დიდ საწარმოოს, კი ბატონო, მაშინ მისცემ ნეპალმა ინვესტიცია ჩავიდა. ახალი სოფელი, როგორც აგარაყი, ამ უცხოელების საცხოვრებელი, საქართველოს არ ჭირდება. აი ეს უნდა გაეგოს ნამდვილად. სხვანაირად ჩვენ თუ დავიწყებთ ბრძოლას არაბების წინააღმდეგ, ფაშისტებას გამოვაცხადებენ და რა ვიცი რასაც გამოვაბრალებენ. არ ჭირდება საქართველოს ახალი სოფლები. ეს არის სოფლის მიწები. სოფელს გაუუქმეს თვითმმართველობები სპეციალურად. დარჩა ეს მიწები ღაიში იურიდიულად, მე სადაც ბოჭორიშვილი, იურისტი ვარ, ადვოკატი. და გადაიტანეს ეკონომიკის სამინისტროს ბალანსზე. ეს არის პოლიტიკა, მიზანმიმართული. სოფლის მიწებია, სოფლის საკუთრება არის. სოფელს გაუუქმეს თვითმმართველობა. თვითმმართველობის კანონში ჩაწერეს, რომ ერთ ერთეულ სოფელს არ შეიძლება ჰქონდეს თვითმმართველობა და გადაიტანეს მუნიციპალიტეტს ეს თვითმმართველობის უფლება. გაიგებთ რას შესახებ? ეს არის სამართლებრივი საფუძველი, საიდანაც დაიწყეს შემზადება ამ მიწების, რომ გაყიდონ უცხოელებს. და ამაზე როდეს შევიტარო პროკურატურაში, მე მაგალითად ვიმუშავებ, რომ პროკურატურაში შევიტარო განცხადება და იმაზე მე მიყოლვა უნდა და თუ ვინმე იქნება მხარდამჭერი, კი ბატონო მითამაშება. არის ხალხი, რომელიც ქუჩაში დაჭირდება, წრემად მოგვეიქცენ, საქართველოს წრები არიან და ჩვენ ნუ მივიღებთ რაღაცები. ჩვენ უნდა გავუძღართ ჩვენი სასწავლო და ვერ მოსწავლე სასწავლო სიყვარული და გასა. ამიტომ უნდა გავაკეთოთ ისე ვიმოქმედოთ, რომ ქალ იტყვა ახალი სოფელი არ გვჭირდება. არ გვჭირდება, არა. მოდი შევიტანოთ ჩემი და ჩვენ მოთხოვნა აკადემიის რომ გავაკეთოთ ახალი სოფლების აშენება. უცხოელ მიწის გაყიდვა საერთო ანუ ჩვენთან საქართველოში აფხაზებს აქვს კანონი, რომ აფხაზური მიწა უცხოებთან არ ეყიდება. არ შეიძლება ეს ჩვენთან უკვე ნებაოყონდა უნდა მოვიტყო სხვა არაფერი არ ეშველება სხვა რაღაცა. აი ერთი რამე მივყვეს. 8000 არ ახსენეთ თქვენ ეხლა დამატებითი პირობები და აქ კიდევ უფრო მეტია შესაძლებელი. მოსახლეობის საერთო რაოდენობა რო არ იზრდება, ეგ გამოყალიბება. გაიზრდა, მაგრამ ფაქტიურად არ იზრდება, იმიტომ რომ წასულები არიან ქართველები აქედან. უფრო მეტი ვიდრე შემოსულია და ამიტომ არ იზრდება მოსახლეობის საერთო რაოდენობა. ნუ მე ვფიქრობ, რომ კანონმდებლობაში უნდა გავაკეთოთ ალბათ საკითხი, რომ შეიტანოთ ცვლილება, რომ უცხოელზე არ შეიძლება მიწის გაყიდვა. არც კერძო პირმა არ უნდა გაყიდეს კანონმდებლობა კერძო არც ვინმე ამათმა გაყიდვა, ძველი სოფლების კაცი არა თავისი კონსტიტუციაში კორუფციონერები შევიდა 2017 წელს. მაშინ პარლამენტის თავმჯდომარე და დღევანდელი პრემიერ-მინისტრი ბატონი ირაკლი კობახიძე. და იქ ჩაიწერა საკუთრივ ბატონმა, რომ უცხოელებზე მიწის გაყიდვა არ შეიძლება განსაკუთრებული შემთხვევების გარდა. და ეს განსაკუთრებული შემთხვევა შეიძლება ყოფილიყო მაგალითად ალაშვიდაში პორტი შენდება და იქ პორტის ტერიტორიაზე მოხდა ეს ნაგაკვეთი სასოფლო კატეგორიისა, იქ პორტის მშენებლობის მიზნით შეიძლება კატეგორია შეიცვალოს და პორტი აშენდეს. ამაში იგულისხმებოდა. განსაკუთრებული შემთხვევები. კიდევ მოწმეული მოყვება ამ მუხლის განმარტებასა და ლაპარაკია რომ კატეგორია არ უნდა შეიცვალოს თუ. ირღვევა კონსტიტუციის მესათორმეტე მუხლიც, ირღვევა ის ორი კანონიც. კანონების დარღვევით და კონსტიტუციის დარღვევით ხდება ის, რაც ბატონმა ვაჟამ მოგახსენა. ოღონდ აქ ხდება როგორ? ქალბატონმა ნინამ ძალიან სწორად. ამ პრობლემას ორი ურჩხულს ორი თავი გააჩნია. სულ რომ იმ სოფლის მაცხოვრებელმა ან თბილისელმა იყიდოს ის საძოვრები, ეს დანაშაულია, იმიტომ რომ შენ სოფელს საძოვრებს ახდენ. შენ კლავ სოფელს და ამას კიდევ დაემატებ, რომ საზოგადოებო წაართვა და არასწორ იყიდი, ის მეორე სუფრას აგიშენებ, რომელიც დაამთავრებს ამ სოფლის არსებობას საერთოდ. მცირე გადაცემაში ნუ ვიტყვი შემდეგი. 500 წლის წინ სამი გეოგრაფიული ადგილია საქართველოში. ერთი არის აფხაზეთში ზიფის ხეობის უკიდურესი წერტილი, მეორე არის ლამეთე და შემდეგ ჯავა და მესამე არის საინგილოს ზედათი იქ სოფელი დიმიგეთი იყო. ჭარა, ასე ჭარი და ჭარი აზერბაიჯანელები. რამოდენიმე ურთიერთი დასახლდა 500 წლის წინ მსხუთში, დვანეთში დაიწყო იგივე პროცესები და შემდეგ საავტომობილო გვალები გარკვეულწილ ჯავაში უკვე მეჩვიდე საუკუნეში და კახეთში მაშინ ხეგებს ნუ კახთა მეფეს ექოდება რაღაცა, კახთა მეფე ლევანმა რამოდენიმე ლეკის ოთახი ჩამოთარდა და ბაქოში ყინული ჩამოეტარა ტბისთვის. აი ამ პროცესსაც კი რამოდენიმე ოჯახს დაჭირდა 200-300 წელი რომ იქ გაცხადებულიყო მათი მოღვაწეობა და ფეოდალობის დაკავება და შემდეგ უკვე მთის წინა ბარათი ჩამოთარდება და 1300 წელიწადში დაგვემართეს და დაგვემართა მეც რომ აფხაზეთი და თერგეთი იგივე საინგილო და იგივე ქართლის მთიანეთი საქართველო აღარ არის. ეს გრძელდებოდა 500 წელი. ის რაც დღეს ხდება. 513 წელი კი არა. ბატონმა ნუკა სწორად აღნიშნა. 5 წელიწადში, 20-30 წელიწადში საქართველო აღარ იარსებობს. ჩვენ ქართველები დავრჩენით რეზერვაციაში ინდიელები, ისინი დახოცავენ და საკუთარი სახლებიდან გახუპავენ ჩვენ. ხო, მგონია ეს კომპანიები, ეს ბიზნესმენები არიან. ეს არის სპეცსამსახურების მიერ შედგენილი კომპანიები, აქ გულწრფელად სახლებიან და რაც მოხდა ირანში, 13 დღის განმავლობაში უცებრო თავი მოჰკვეთეს ირანის სამხედრო ხელისუფლებას, ასე მოჰკვეთენ თავს, რაც და ოცნებასაც თავისი პრეზიდენტობის კანდიდატები არიან თუმცა. ჩვენ საქართველო ორ წელში დავამთავრებთ არსებობას. ჩვენი თოვლა ეხლა მომიწია 4 წელი ამ მთავრობაში მუშაობა და ვიცი როგორი განწყობა. იმან დაგეციან საქართველოს ისტორია, წიგნები წაკითხული არ არის. მე ვარ ბაზრობრივ პავლენკო რომ მყავს წიგნებზე, რომელსაც 2015-ში სოხუმში რომ გიორგი მეჩულე დაუყვეს, შემდეგ დამთავრდა კიდეც აფხაზეთის განვითარებით. იგივე მოხდება ეხლაც. ამ მთავრობაში ცოდნა არ გააჩნია, ყველა ცოდნა ვერ ვარ, ბევრი ეს იყო, ასე იყო. წარმოდგენა არ არის, რაც აკეთებენ და გაუგებურობენ. წარმოდგენა არ აქვს სახელმწიფო იმედი, რა ინვესტიცია, ის ინვესტიცია, ესენი ნაბიჯად და უფრო არიან სულ რა. ამიტომ ჩვენი თოვლა ასეთი იქნება და ბოდიშს მოგიხდით სულ ყველა ბოლო იმედით თქვენ გაბრძანდებით, ეს ნამდვილი ქართველები, იმ სახელმწიფოს მართლაც იცით და ვინც იცით ყველაფერი რაც შეიძლება რომ ქართულმა კაცმა იცოდეს, ხალხო ბოლო გავაბრძანდებით, ვისაც შეგიძლია სიტყვა ქვეყნის, როგორც მთავრობის ორივე მიმართულების და ქართული ხალხის წინაშე, რომ ელემენტარულად მიმართეთ, მივმართოთ, თქვენ მიმართეთ, მე რა ვამბობ, ვერ მιμოგისმენთ. მიმართეთ ჩვენს ხელისუფლებას, მიმართეთ ოპოზიციას და მიმართეთ ქართულ ხალხს. სადღაც აკრძალოთ ყველაფერი. აი გაკრძალული იყო თანამდებობაში, ახლა მოფიქრებას არ იძლევა არაფერი, და კანონები წერია ის ყველაფერი მე მონაწილეობდი მაგ მუხლების ჩამოყალიბებაში. ბატონო პაატა კოკოაშვილი იყო წოდებული ვინც ის და ირაკლი კობახიძეს და მოღვაწეობდა რა ყველაფერი რასო. მთავრობაში მე ვიყავი და მაგათ იყო ბატონო ვაჟა და ბატონი პაატა, ვინც ამაზე მოღვაწეობდა და ყველაფერს. საქართველო დამთავრდება. დამთავრდება. თქვენი სიტყვა შეიძლება გადამწყვეტი არ იყოს, ისე მოანბიეს და მოაქციეს ქართული განათლება და მეცნიერება წინა და ხელისუფლებამ და შემდეგ წინამძღრის სარკიდან და ახალმა ხელისუფლებამ რომ ეს ყველაფერი ნაციონალური გამომერთობებინა, იგივე ხდება თუნდაც. თქვენ ბოლო გავაბრძანდით დიდი ქართველებისა, რომელიც საქართველოს აღარ არის. თქვენი შემდეგი თაობები ამ მასშტაბისანი აღარ არიან. ჩვენი თოვლა იქნება, რომ წერილობით იქნება თუ როგორ იქნება თუ რა იქნება, ეს ყველაფერი სახალხოდ გამოცხადდეს, რომ საქართველო მთავრდება 20 წელიწადში, მაგალითები არის მსხუ, ჯავა და აგერ თვითონ იგივე ჭარი, იგივე მოხდება რაც გამოჭალაში, ეს მოსახლეობა ეხლა რომ გამოდიან, მაშინებას ვაკეთებენ პაკისტანელები, ქაღალდის დროშებით, მაღლიებში და თბილისში, ფეისბუქის სტადიონებზე მოკლედ წინ არ ქართული ბავშვები ფეხბურთს არ თამაშობენ სტადიონებზე. რაღაც რაღაც ველოდები, ვის რაც უნდა, ან ამ პოლიტიკური ბრძოლა, ან ამისანა პოლიტიკოსები. ასევე ჩვენი თოვლა იქნება უმორჩილესი თოვლა იქნება, რომ ხმაში აჭირავთ ამ განუყოვნებულ მთავრობას და ოპოზიციას, რომ იმათ გადაუყვიდნენ ეს სულელები ის და რაც კი არ იცი.. კურს ყველაზე ძალიან და გავხსენებ კიდევ ძალიან საინტერესო და საფუძვლიანი არის სხვა ტიტოს ის ციფრები რაც არ მოიტანა აქ შეუძლებელად უმცირეს მოხდება. ეხლა აქ ფაქტობრივი საერთაშორისო რაღაც რა შეუძლია აკადემიას გააკეთოს აი აი სწორედ რომ შეიძლება ესე იგი ყველანი საკითხი ვიკავოთ ხელისუფლებამ და გაუცნობ. ერთი და მინდა რაღაც რომ ტიტოს აღარ ექცევა, ექცევა ყურადღება. როდესაც ექცევა მაგალითად შეიძლება არ შეიძლება რომ ყურადღება ექცევა. ბატონო რეზა, დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ სერიოზულ საკითხებს და ქვეყნისთვის რაც არის საკითხი ჩვენ კიდევ გამოვიკიდეთ ბატონო ეს მონაცემები შეიძლება დოკუმენტებია, რომელსაც შეიძლება დოკუმენტი, აი რომელიც შევიდეთ კაცრი შემოგვიყვება და გავაკეთებთ. ისე შენ დროზე შემოწმება და მოქალაქეობა. იმ სამართლე ის უკვე ქართველია, მას აქ უფლება არ შეუძლია. ვერაფერს კონსტიტუციურად აქვს უფლება. და სამართლიანად არ შეიძლება, ეს უკვე პატარა საქმეა. ზემო ნაკრები გამოსულია. აბა ახლა ჩვენ რა შეგვიძლია ჩვენ ხუთი მილიონი ვიყავით და დღეს ვართ 13 და რაღაცა ერთი სიტყვით ბატონო საზოგადოება ჩვენ დაიწყება ძალიან სერიოზული ხელმოქმედება შეიძლება საკითხად. ეს დაკრულება ეს არა ბატონო ვაჟა ბატონო აუცილებლად არის რომ საკითხი. აი ბატონო ესე იგი შეიძლება ლაპარაკება. არ მოიმა რომ არ გაითვალისწინოს არ გაითვალისწინოს ძალიან კარგი იქნება, რომ ახალი სოფლების მშენებლობა შეჭირდეს, მაგრამ აქაც არის მეორე ძალიან დიდი ეშმაკობა ამ უცხოელების მხრიდან. იგივე ვთქვათ სოფელ ქვემო ჭალის მაგალითზე. მოგეხსენება, რომ ხდება ახალი რეგისტრაცია მიწებისა და სამი მოწმე უნდა ტყავდეს. ეხლა აღმოჩნდა, რომ ის არაბები, რომელსაც ჩვენ შევურჩიეთ ამ მიწის ნაკვეთებზე საკუთრების უფლება და მშენებლობა. ჩვენ მათ ფარულად, აი თვითონ რომ აი მოქალაქე მიღებული ვართ მოქალაქეობა, იმ გლეხებიდან ირიგეს, ვიღაცა მოპერიელი და იმ ვიღაცა ის და ფაქტიურად ქართველ გლეხმა უნდა გაიკანონოს მიწა და სამი მოწმე მოიყვანოს, სამი კი არა, ერთ 30 არაბის სია. და მიგენია, კაი რეალობა არის ეს, იგივე კაფრისიაში, ქვემო ჭალაში და ამის ხანაში, რომელიც წარმოიდგენ, რომ ეს ხალხი ჩემ გვერდზეა, კი? აი რეალობა ეს არის უკვე და თუ ხელისუფლება მე ვფიქრობ, რომ აქ ჩვენ მართლაც პრემიერთანმა შეიქმნა საგანგებო კომისია ქართული ენის გადასარჩენად, რომელიც ბრძანებას მიცემს რეალს. როგორც მოარგე თქვენ მეამბობენ, რომ 5000 დოლარი ბინადრობა, 15000 დოლარი მოქალაქეობა, ხო? არ ყოველი არავინ არ არის. რომ ამ რეესტრის ეს უკონტროლო ქმედებები შეწყდეს. იურისტებთან ერთად უნდა შევქნათ სწრაფი დოკუმენტი. აკადემიას შეუძლია და შეუძლია კიდე ის, რომ საფუძველია გამოვა საგანმანათლებლო ბრძოლა. მაგრამ ისაუბარებ მე ჩვენ ეხლა ვიმართოთ აქ.. თქვენ ოპოზიციას, როგორ ოპოზიცია? ქუჩაში რომ დატაძარებენ და ეზიდნება საქართველო, იმათ ოპოზიციას რა გვიკურება? ჩვენ წინვარე არის რომ ბენზინ შევიდეთ მე ერთ-ერთი იმედია ნატო ყოველი მშობლებას და საერთოდ მეცნიერებათა აკადემიის ჩართობას ამ საქმეში. ეს წინადადება შემოგვიყვება რომ მდგომარეობა იმაზე უარესია, ვიდრე ბატონმა ვაჟამ წარმოადგინა და ვიდრე მე მგონია და ვშურობ. მე შემდეგ ვაკეთებ და ასეთი მოგზაურობა გავაკეთე ამ საკითხს, სრულიად მალოვარდული. ქუთაისის სამწუხაროდ ექიმი ჩინა. კაცს ვერ შეხვდი. ქუთაისშია შემოღებული ხუთი სოფელი, ინდური სოფელი, ჩინური სოფელი, ბევრი სხვა და 14000 გექტარი საიდუმლო გადაცეს ერთ კაცს ნებოდა წყობის და იქ აშენებენ მაღალ და გააკეთეს ესე იგი სანადირო მეურნეობა და საიდუმლო შეურაცხყოფა არ არის, აი ცხადია ხო იქ რა სანადირო მეურნეობაზეა საუბარი და გამოჩნდა ქონდარები ადგილობრივი. თით ბრიტანეთს აქვს წინავე კანონი. მიწა ეკუთვნის დედოფალს. ეს საკუთრი არ ყავს მიწა დედოფლის გარდა. იქ მიწას ადევნებენ მხოლოდ მახმარებისთვის, სარკებლობისთვის. ჩვენთან დედოფალი. აი, მაგრამ ჩვენ შეიძლება მოიძებნოს ვიღაც ადევნებით, რომ ჩვენთან ჩვენ ნეყარი იყოს მეფე და იყოს გადაწყვეტილი ეგრე. სწორედ იმიტომა იგვის ის იცავს რა მე დედოფლის მოხლე კი არ ვარ, მაგრამ იცის რომ იქ მიწა არ ეკუთვნის პიროვნებას ინგლისელებიც არ აძლევენ უფლებას რომ იყიდოს. ინგლისს.